Boria's taxi, ახალციხეში ყველა მიცის. Ისე როგორც თავად ბორიამ ქალაქის თითქმის ყველა უმანქანო მცხოვრების დღისგან რიგი. Ცნობადობა დიდხნიანმა მუშაობამ მოუტანა. Ბორის სოციაშვილი ახალციხეში გამოჩენილი ერთ-ერთი პირველი ტაქსისტია და მისი სამუშაო გამოცდილება თითქმის 3 ათეულ წელს ითვლის. ვიყავით 5 თუ 6 ტაქსი. Სადგურზე დავიწყე მუშაობა. Машина რეულობის პერიოდი იყო, საწვავი ჭირდა, ტრანსპორტი ნაკლებად ყავდა ხალხს, ნაკლებად დადიოდა. Იყო ძალიან რთული, რა თქმა უნდა, ნერვები ჰქონდა ყოველთვის დაძაბული, იმიტომ რომ ყველანაირი ხალხი დადიოდა, ყველანაირი ხალხი ჩამოდიოდა. Შეარაღებული ხალხი დარბოდა, ყაჩაღები დარბოდნენ. მისი მგზავრები, ანუ როგორც თავად ეძახის კლიენტები, მხოლოდ ადგილობრივები არ არიან. სამცხე-ჯავახეთის ტურისტული პოტენციალიდან გამომდინარე, ხშირად აქ ჩამოსული ტურისტების მომსახურება უწევდა. ასე ნელ-ნელა გიდის უნარები შეიძინა და ინგლისურიც ისწავლა. რაღაცები ვისწავლე. უხსნი. საქართველო ლამაზია, ვარძია ლამაზი, მეორე ლამაზია, საქართველო ლამაზია, თვითონვე მეოვნეონე. Ну, რაღაცებს ხო თარგმნიდი. უკვე ის გამომადგა მე. ამბობს, რომ მისი საქმე ყველაზე მეტად კომუნიკაბელურობას მოითხოვს, ფიქრობს, რომ ცოტათი ფსიქოლოგიცა. დიდი მადლობა. ასე კარგად გვემსახურება, დიდი მადლობა. კარგად გამდებოდა. კარგად გამდებოდა. ერთმა ლექტორმა ადრე წამოვიყვანე უნივერსიტეტში და მითხრა ვესაუბრე და შენო რაღაც ისაო ჯე რომანტიკოსი ხარო მეორეო ფსიქოლოგი ხარ რაღაც საკითხშიო კი იმიტომ რომ ხალხი რომ მოდის ხო შენ უკვე გებულობ როგორი ადამიანია ბორიას დილა 8 საათზე იწყება თელ დღეებს გზაში ატარებს თუმცა რადიო უყვარს და ამიტომ ყოველთვის საქმის კურსშია ქვეყანაში რა ხდება რადიოდან გაგებულ ამბებს მერე მგზავრებს უყვება და ქვეყნის ავკარგსაც მათთან ერთად განიხილავს ახალ ამბებს უსმენ სამშიროთ ხო საქმის კურსი უნდა იყოს რა თქმა უნდა რა ხდება ქვეყანაში სოფლიოში ბორის სოციაშვილი წარმოშობით ქარელიდანაა. 7 წლის იყო, როდესაც მამის სამსახურის გამო ოჯახი ახალციხეში გადმოსახლდა. ახლა პატარა სახლში შვილთან და შვილიშვილთან ცხოვრობს. ამბობს, რომ იქამდე მოემსახურება მგზავრებს, ვიდრე ამის შესაძლებლობა ექნება.